არა ახსენე და გვაინტერესებს როგორი მამები არიან? აი ძალიან ზრუნველები. სხვათა შორის აი ამ ახალთაობაში ძალიან მაგარია, რომ კაი მამები არიან. თვითონ ესე უშუალოდ ძალიან ხშირად ყველაზე მეტად ვინც მამის როლში ყავს ანახი არის ზურიკო. ხო, ნუ ზურიკოს სურათებიც და ამბებიც გედო ხოლმე. ვისურვებდი რომ ზურიკოსნაირი მამა ვიყო რა. იმიტომ რომ ესას მია ზუკას მეუბნება რომ ზუკას გარშე აღარ იძინებსო უკვე რა. აი ვარჯიშთა რომ მოდის ზუკა უნდა მიუწოს და იძინებს ეგრევე. და საღამოსაც ზუკა აძინებს. მაგრამ ყველაზე ყოველ მომენტი აი რომ ყოველ მომენტი უნდა ვითამაშო ჯოკერი. და მე მია ზუკას ერთი მეგობარი და ლუკა და მე ვართ რა სენტეტიენში ახლა. დავაძინებო ბავშვო და გამოვალო ვითამაშოთ. ჩავიდა 20 წუთი, 9 საათი, 40 წუთი 1 საათი და მე მიასვენო შეხედი რა. შევედი დათი ესე თამაშობს ლოგინზე და ზუკას ეგ ისტორია გვინდოდა მეტი კი არა. იმას ძინავს ეს თამაშობს თავის და გამოდის იმია და დათის გვიძავს მამი მიაძინა, მომისი მიაძინა. აი ძალიან ლაპარაკობდით მაგაზე რომ აი მაგრამ სწორებს ეს კაი მამა ხარ თქო და მაშინ უთხარი რომ მაგარია მეთქი რომ მიას ესე ეხმარები რა ესე ვთქვი და მაშინ შემისწორა რა რომ ანუ მიას კი არ ვიყურები ანუ შემშუძდიო რა ამ ძალიან სწორი რაღაცა თქვა რომ კიდე უფრო შემიყვარდა ზურიკო. მაშინ დავფიქრდი მაგაზე მაგრამ რა კაი რაღაცა მითხრა რომ ამას ვიტყვი რა უკეთებ რომ მე მიას დავეხმარა იმიტომ რომ ბავშვი თქვა გამოცაცვლელი აქვს არ გამოუცვლი ანუ არა კომფორტულად იქნებაო დროშია თუ არ აჭმეო არა კომფორტულად იქნებაო და ანუ ეგ მესიამონა ძალიან რომ ანუ ამას როგორ ბავშვიც მოვლას როგორ ჩვილის სიყვარულით აკეთებს და არა მეუღლის პატივისცემით რომელიც ამავდროულად ძალიან დიდი აქვს ზუკას და ძალიან კაისაა რომ ამ ახალთაობის ბიჭებს ძალიან კარგი დამოკიდებულება აქვს ამ აი როგორც მამის სტატუსით. მე არ ვიცი ხა ძველად როგორ იყო ვერ ვიტყვი თავს ვერ დავდებ მაგრამ ეხლა რასაც ხედავ მე მაგალითად მენდომებოდა რომ ზუკასნაირი მამა ვიყო რა. მე კიდე ძალიან მენდომებოდა და ძალიან მინდა რომ ზუკა ჩვენი გადაცემის სტუმარი იყოს და იმედია ზუკა ამონაკვეთს ნახავს და აი ძალიან ბედნიერები ვიქნებით ზუკა თუ ჩვენ გადაცემაში საზაფხულოს როცა ჩამოხვალ შვებულების დროს არდადეგებზე 1 საათს გამონახავ და ჩვენ გადაცემაში სტუმრად იქნა.